გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ზესტაფონელების კაფე ბაკში. თვალები, გოგოგენა თვალები. სითაცკარი დუბერავს, იქით მოგეპარები. მამიკონა, ზესტაფონის წარმატებულ ბიზნესმენთა ტოპ 10-ში ხო გედავედი პირველ ადგილზე? არ გამა, არ გადახვედი მამიკონა, აბა, არ გადახვედი. მე მგონი პირველი ზესტაფონლები ვარ, ვინც შუაგულ ვაკეშია, მე რიგრანდიოზული კაფე გავხსენით, არა? არა, ვიჯო, გლახა უნდა იყო, იგი. არა, ვიჯო, სამშობლო. ხა, ხა. კაი, გევითვალისწინებ, გევითვალისწინებ. კაი, ხა. ვინ იყო ხალხი? მესამე სართულის ლამარა იყო. ხო. რო შეწავთო ამ პერაშკებსო, სამჯერო ერთი და იგივე ზეთიო, მეოთხედ გამოცვალეთო ეზეთიო, თუ არა სუნი გვაწუხებსო. მე რა უთხარი არიცი? აბა. ზეთი კი არა, ჩემი ქრისტის ერთი კვირა არის, თეთრეული არ გამავიცვლია თქო. ანუ ერთ კვირაში რატო გამოცვალე ხალო? რა რო და გამავიცვალა? რა უნდა გამოგეცვალა? იქა ფხნილი უნდა, დენი უნდა, ის არიცხი მანქანას რო რთაო იქა. მან კონტრებს შენი აქეთ გეიგე რათ უნდა ერთ კვირაში ორი კვირა გამოზარდა აი გამოზარდა თქვა ორ კვირაში გამოგვიცხლი თუ გინდა სამ კვირაში გამოგვიცხლი არ არის პრობლემა იყო სამ კვირაში ხო აბა ლამარათი მე ვიშლი ახლა ნერვებს საერთოდ არ ვიფიქრებ მაგაზე ნუ მე ის რა ვარი ფოეფოე ბუფეტი გავხსენი ჩუავაგაში დედა ბიჭო ბუფეტს ნუ უძახი ხალო თუ არა არ გვეყოლება კლიენტურაი დო უძახი ასე ფრონტს კაობა კაფე ბარიო როიციან ამათმა დო უძახი და მოვა კლიენტურაი კაფე ბარი აი, სო კლიენტები თაკაურობა, ტევა აღარ არის. რა იყო გოგო, საწენად კი არ მიფქია მაგრამ. ასაც უძახიან, დო უძახე ის რა რა იქნება. გამარჯობა. გამარჯობა. აა, ერთი ქაყავა თუ შეიძლება და ერთი სოკოს კრემსოპი ბროკოლის. ერთი შევძლი ბროკოლის. აბროკოლი. მეცა ვერ გევიგე, ხა ჩამოყალიბდი გოგონა. ბროკოლი გინდა. კრემი გინდა თუ სუპი გინდა? ყავა გევიგე. ყავა გვაქვს, რაც გვაქვს, აი ესე ხო. ახლები ხართ თქვენ? ხო, ეს არის ჩვენი ახალი კაფე და იმერული გაქვს ყველაფერი ახანა. კაი ნაღდი ნატურალური. იმერული გამიგია კი და მჭადი მინდა, მოდი იმერული მჭადი იყოს და მალე იქნება. მეიცა გაჩერდი, ახლა შენ გინდა ჭადი, ხო? გუშინ წინეებზე ჩამევიტანე ახალი მოტეხილი ტაროები. იმას უნდა გახმოვაი, მერე დაფშნაი, მერე დაბრელოებაი, მერე დააფქვაი, მერე მოზელაი და მერე გამაცხოვაი. ხუცუჩი იქნება, დოუცდი. აუ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ რა ამბავია? ბევრია ხუთი წუთი. ანუ ეცი ახლა ამნაირს პატივი. ცეცხლი ხარ ხალო, ცეცხლი. მაგრამ პროცკავებს ნუ კი მაგ შეხარ ცეცხლი. აბა ხუცუჩი მაგისის მარტო დაფქვას უნდა მაგე, გეიგე. აბა რა ვაუნათ მაგა? ე, ნუ გზარი. მე იკლარწებიან ისინი. დედა, ვიცი, ვერიწები რა. სული მაგ ისქით ლერჯდები. როა სანი, უნდა ჩამოდო ლაჭეთავლეთ ტირამისა და ჩვენ რა დაგვინახა მენახო. ჯუა მეკეთება ლატე რო არ დავლიო. შანსი არ არის, ვერ ფხიზდები ხო ხდები. ხა. ანუ ახლა ძალიან საყვარლობა რაღაცა კაფე იყოს, წავიდა რა ხდება? ა მე რა ხდება? რა? ხადაო? ერთი წუთი. ანუ ახლა რაღაც საყვარელი კაფე იყო საჯარი. ჰა, აი. ანუ აქ მახსოვს მე რაღაცა საყვარელი კაფე იყო და ეს რა არის? ეს არის კაფეი. რაი? რაი? ანუ კაფეი. ანუ კაფე რო ხედა, მაგრამ ვისია? ვისია და ბებია შენდისი. თუ დავიწყე კაფე გახსნა? სუიმე დედები. არა, სულ არა. ხრებიჭო, რა ბებია შენისი, ჩემი არის. ხომ რა ნერი? ანუ ხომ რა, ერთი წუთი. რა ნერი იუმორი? რა? არ მე არ გამიც, ეგეთი ბანძური იუმორი, კაი? და ახლა ზესვეცყური კაფე იყო გოგოებო. უსვეცკესი კაფე რო იყო ერთი წუთი? ჰმ. საწავიდა და რატო ჩანაცვლა და რაღაცა მდაბიო ზესტაფონური ბუფეტით. ბუფეტი, ბიჭო, წახა რომ მეუნებო, საფებარი დაუძახე, რა ამთქვა ბუფეტი. შვეცკი უძახ შენ და დაინახე რა ფრად ჩაწუდა ამ ყველაფრის არს, მიხდი შენე. რეცეპტორების მკვლელებო! თხა რა ფოს გამომიმას მოხსნი ძუძუდან ძროხას და რომ ბღავს ესე და საკლავი ესე უდედა ერთი ხო ხა ესე ძალიან ცუდა აი მაგრამ ეს უბრალოდ ჩვენი ლაბარნო ვისაც წავიდა
შეჭამეთ თუ რა უქენით კაფეს? ლაბარნოვი თუ იყო ახლა არის ლაკაბანაძეი. რა ნაკლები გვარია? არა, ლახუსკი ვაძე იმინდოდა, ჩემი ქრის გვარი გამეკეთებია და მეფრია, მაგრამ ჩემ მეძოლები გადმევიდნენ არაყიშულზე და იმათა გააკეთეს ლახუსკი ვაძეი და ამიტომ დავარქვით ლაკაპანაძეი აქაურობას. ხო, მე ერთი წუთი რა თქვენერებ კიდე არის ანა აქ. ესენი წაგულეკავე მე მგონი ხო? ღმერთო გეხვეწები რა, ევაკუაციის გეკმა არა რა. და აღჭირდება ხოლმე სადევაპარაკო. ვინ არის? ანუ ვერ ხარობთ ხო ხვდები? ხო. ერთო რა შოკი. ყველაფერი ყველაფერი, მაგრამ აქ რატო გამიხსენეთ ეს ბანძობა? რატო და ზესტაფონში ზესტაფონს უარა ამ ავტობანმა გვერდი საერთოდ და წევი და ქვეით ჩვენი ბიზნესი ხო და ამ დროს ჩემან უგზარი ჩართო თავისი კრიზის მენეჯმენტი და გავხსენი შუაგულაკაში ეგაფე მაგ ჩავთო ეგაფე ლაკაფე რა გაი ლაკაფე რა ჩავთო კრიზის მენეჯმენტი ხო ეგ ჩავთე გავაგინე ხალო ჩავთე კრიზის მენეჯმენტი ანუ ერთი წუთით რა რა მაინტერესებს იცი აი ეს მიმტანად ეხლა ეს თქვენი გაურკვეველი გარეგნობის ბიჭი უნდა იყოს და ეს უნდა გვემსახურებოდეს ა შე რა გინდა ჩე გინდა ვაი მე გეხვეწე. აი ტოტები ჩამოიწიე, გეხვეწები თუ შეიძლება. რა გინდა? რა გინდა? აფრიკა ცხოველი. ჩაულებრივი აფრიკელი ცხოველია ზესტა. არ გეწყენოთ რა, მაგრამ რა არის? აფრიკელი ცხოველის ზესტაფონური კილოთი, რა ვიცი, ხო რაც მივამსგავსე ეგ არის. აი მას ახლა. აი გეხვეწე. აი მამიკო კაჩები. ეხლა რა ნუ აშენ. მე იღებს რამეს ახლა თუ რა ხარ? აი ცოცია, მოდი. Hi. Hi, ხო შემჭამა, შემა, hi. აი, ძალიან მაინტერესებს ეს კაფეა თუ ლაუნჯი? ჩაიო. ლაუნჯი? ლაუნჯი. კაფე თუ ლაუნჯი? რა, ლაუნჯი. აი, ლაუნჯი, აი, ძალიან ცხიმი, აი და ქონია საჭმელები რა არასდროს არ არის და ნუ აი შუქები ძალიან დაბალზე როა და ნუ ძალიან სასიამოვნო მუსიკა რო, ეგ არის ლაუნჯი. რომელია? ბიჭო, ნუ გზარე. ზესტაფონში 90-იანებში დენი რო არისო და საჭმელი რო არ ქონდა, სიბნელეში რო ვიჟექი და მღეროდით. გაჭიროება ქვია მაგას, ლაუნჯი ყოფი რა. არ მიცხურია 14 წელი ლაუნჯი ბიჭო. ჩვენს ლაუნჯში ვარ. ნაკლებში გადავს გაბანადებს. არა რა. აი, რამე რაღაცა ისეთ ნორმალური საჭმელი რო შემოგთავაზა, ტიპიური. საჭმელი ჩემი ბიჭო. გაბა, ნორმალურები გვაქვს უკვე ახლა საჭმელები. ლობიანი გვაქვს ქენოვანი, არ გინდა? აუ, ძაან გთხოვობიანი და სოფლელობები არა. როდოა სოფლელობა ლობიანი? ვერ გებიგე ერთი? ლობი ვარი ზოგადად ამერიკული, ჯერ ერთი და ქფილი არის თურქული. არაფერი სოფლური არ არის, მაგრამ მითხარი რომელი ლობიანი? ინტერნაციონალური საქმელია. ინტერნაციონალური არის ლობიანი. რომელი ლობიანი გინდა? გრალი ლობიანი გინდა თუ ფენოვანი ლობიანი? აი მე ოდიში. როგორი? გრალი ჩო. აი აა აშენ. გვალი რა არის? გრალი რაფერ არის? თქვენ ხო გაქვს გრალი ბაღი, რაფერ არის ეს ხალხო? გვალი! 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 იმიტომ არიცით ეგ სიტყვა რომ ვაკეს არ ხარ გამოცელილი. ბატონო, რა არის გამოცელილი? იტო ვერგე იგორო, არაფერი არ გაქვს ცხოვრებაში წანაკითხი. გადაშალე წიგნი. აი, გიჩივლებთ უეჭველი? იმიტომ რომ ზეწოლას ახდენთ ჩემს პერომოდერნიზებულ ტვინზე. ჯაზე. პერომოდერნიზებულ ტვინზე. დეას პიცა ვარ თა თვითონაცვლია ხოლმე ჩვენ მერამდენად რა არის რა პერომოდ დერნიზებული დაია აი მე იმიტომ არიცით რომ სოფელს არ ხართ გამოცელილი აი მე გამოცელი რა მასწავლე ერთი სიტყვა აი მე იცოდი ერთი წამი ერთი წამი მაცადე ქალო ხედი ახალ გოგო რომიკო მამიკონა ო მამიკონა გეხვეწები ძაღლები დაუყარე რა იყო სტარა ძაღლი მადერა წვია სადარი წვები მე მადერა დვია ბიჭო სადანა ბიჭო მადანა ბიჭო სიტკე ბიჭო აქითკე ბიჭო არ არის ბიჭო მაგანა იქითკენ ნახე ბიჭო ო დაი რა იქანა იყო იმის ქვეშ იმის იმაზე ჯეთა თუ არ დაუღეჭი ამბოს ხალო კი ვერ მიაგნებს ვერაფერს გადამრია ამბოშმა ვინ არის ესე აფსუს არ უნდა მუშაობდნენ ახლა ესედი პენტაგონის გასავითარებელ მისიებზე კაციშვილი ვერ გეიგებდა ამათ ლაპარაკს ლინგვისტიკის მკვლელებო აუ და მე საერთოდ დაგვიბრუნე ჩვენი ძველი კაფე რა და ეს დუქანი რატო გახსერით და გაგვაგებინეთ რა საქაჯეთია სულ დაია მამის მინე ახლა ჯერ მე ისეთი ადამიანი ვარო ფიზიკურად არ შემიძლია ასე გავჩერდე ტყილა იგე და მე კიდე იმიტომ რომ
ჩემ ბოშის თანატოლები ახლა სოფლიდან რო ჩამოვლიან ახლა ნაკაი პურ საჭმეს ბოში. გიგი. ასე არ არის კაცო რომ მიკო ჩამე იყვანს და ჩემს ბოში პატევს. ერთი წუთით. ანუ თქვენი ვინ? ბოშის თანატოლები ხო კაცო? ანუ თანატოლებიც არიან აქ? ანუ მარტო ეს ერთი არ არის? მოიგე ამ აკრიჩო. და ანუ თანატოლებიც არიან და ესე მრავლდებიან? ამის ნაირები ბევრი? არიან ახლა ხო სოფელში აბა რა ვიცი. ეხა გავა. კაი. ეხა ანუ ერთი მეგონა ეს და თურმე ესეთი ბევრი ყოფილა. დედა დასაბანებო. იმრავლდებიან გოგოებო. გული მეცა უნდა საუბრები. მე რაღაცა დავგეხმარე რა. აბა უდეთ ახლა აქედან ყველა. წადი თამჯადოიანი იმით. აკეთი ახლა აქედან. აი იცი რა. არაფერი არ არის. ხდება. არაფერი არ არის. გული ამას. აკანა შემოსული ახლა გინდა ხო იცოდე. დაკარო. გეთრი ახლა. გეთრი ახლა. გეთრი ახლა. მამალი ახლა. გეთრი ახლა. მამა როგორ ხავი? გეთრი ახლა. ხავა. თამელოდე. ავატავებ ახლა ზუსტად ახან. გეხვეწები არაყვე მაგათ. ეხლა გებიქცევი რაღაცა პატარა მოსამარაგებელი მაქვს ახანა დასალებები და ისინი და მივხედავ მე ვიტანო სად მაქვს მაგათი ნერვები. თამუნა! ჰა! ჩემი ტუფლები სად არიან? რომელი? შავები. გეპეიში მე ეწყვენ. მაგანა იქნებიან, სად იქნებიან? არ არის ახანა. ბიჭო! გაახილე თვალები და მადანა იმის გვერდზე იმის ქვეშ ნახე თუ არ არის მადანა მე რა იქანა იმის თავზე ხوارდებს ნახე აბა იმის ქვეშაც ნახე აქანა და იმის თავზე და იქანა მარა არ არის ხან იმის ქვეშ არ დვია არ დვია არ წყავისფრები დედა მოკლავ ახლა არ არის ხალოთ მე იქა კარგად ვერ ნახე იმის თავზე ზეიდან დედა ბიჭო არც იმის თავზე არ არის ზევიდან არც იმის ქვეშ თქვენ მომალ ახლა მაცადე მაცადე მე ვიდე ესანი ტუფლები არ არიან ბიჭო. აა, ახლა ყოფილა, ხო. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.